მოგესალმები დადგა სამშაბათი საღამოს ხრის ნახევარი მე გახლავართ გიორგი დარასელია მინდა აუცილებლად მოვიკითხო უცხოეთში მყოფი ქართველი პატიმრები მინდა მოვიკითხო და ჯარისკაცები და ყველა ის ადამიანი ზოგი ლოგინად ჩავარნილი მწერ ზოგი რა ვიცი ბედნიერება სიხარული და სიყვარული არ მოკლებოდე და მინდა წარმატება გისურვოთ ყველას და რა ვიცი ყველაფერი კარგად იქნება და ღვთის იმედი არ დაგიკარგოთ რა თქმა უნდა ხოლო დღევანდელი ჩვენი თემა ეხა მარხვათ აიწყო მარხვასთან დაკავშირებით არ გავიკეთებია ოღონდ ცოტა სხვა სტილით გავაკეთებთ ამ გადაცემას და მარხვას ცოტა ისე მიუდგებით უბრალოდ მარხვაში რა წესებია დასაცავი და რა არის წორი მარხვა იმიტომ რომ დაუკვირდი ხო რაღაცა ის ადამიანები რომლებიც 20 წელი 15 წელი მარხულობთ და რაღაცა ესეთი ეკლესიურები გონია თავი აგერ შეიძლება გაიხედო სამება ზემოდან დაგეწვეს და ასე შემდეგ და ამისაც ეტყობა რაღაცას არასწორად ვაკეთებ და რატო და როგორ უნდა ვიმარხულოთ რომ სწორი მარხვა დავიცვათ მოდი აი ამასთან დაკავშირებით მოძღვარს ვკითხოთ მამა დავით ავაძე ყავს დეკანოზი რომელიც არის ჩვენთვის განსაკუთრებული სტუმარი ყოველთვის მამო ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მამო მოგზანებისათვის და თუ შეიძლება მამო აი წესები მაინტერესებს იცით რა ჩვენ მაინც ამდენი წელია მარხულობთ რაღაც ადამიანი სულ მაინც სწავლაში არის და სულ სწავლობს ყოველ დღე სწავლისთვის არის ადამიანი მაგრამ რაღაცნაირად რაღაცას სწორად მაინც ვერ ვიცავთ ხოლმე რა შეიძლება მეათე მარხვა იყოს მეოცე მარხვა ვიღაცისათვის მაგრამ მაინც არ იცოდეს და ის ათი მარხვა ისე ჩაევლოს რომ საერთოდ არ შეცვლილიყოს ხო რა არის ადამიანის ეს თავი და აი მარხვებში მამო იმიტომ რომ ჩვენთან ძირითადად არის როგორ იცით რომ სუყოიც ვართ მაინც ხოლ საკვებზე ორიენტირებული ეთქვა მაინც ერში რომ გაჭირვება გასაჭირი ამ საკვებზე ძალიან ყვირის ხო და ამდენს თავი საკვები მართლა ხო არ არის ხო არის რაღაცა საკითხები რომელიც უნდა გადაწყდეს ადამიანის ცხოვრებაში და პირად ამ მარხვაში თუ რაღაც ღირსეულად ჩაიაროს ხო ამ მარხვამ შენში და რა არის მამო ძირითადი პრობლემები რასაც თქვენ აწყდები და რასაც ჩვენ ვერ ვიცავთ ჯერჯერობით რა ეგრე წოდებული მორწმუნენი ესე ჭალეში ვიტყვი ჩემი სახით დიახ დიდი მადლობა გიორგი მოწვევისთვის ჩემთვის ყოველთვის სასიამოვნოა შენთან ურთიერთობა და შენს გადაცემაში მოსვლა დიდი მადლობა მართლაც მარხვის პერიოდში ძალიან ბევრი პრობლემა იჩენს თავს ჩვენს მრევლში ჩვენ საზოგადოებაში იმდენად რამდენადაც ადამიანებმა ჯერ კიდევ ვერ გავითავისეთ ამ სიტყვის სრულ მნიშვნელობით მარხვის მნიშვნელობა და მარხვის დედააზრი და არსი თუ რატომ არის დადგენილი ჩვენთვის ადამიანებისათვის მარხვა ჩვენ ვიცით გიორგი რომ თუ მაგალითად პირველი მცნება ღმერთმა ადამიანს მისცა და ეს მცნება იყო მარხვის შენახვა მარხვის შესახებ ჯერ კიდევ 60-ში ჯერ კიდევ მაშინ როცა ადამიანი არ იყო დაცემული ცოდვით და მათ ჭირდებოდათ მარხვა წარმოიდგინეთ ცოდვის დაცემის შემდეგ ჩვენ რამდენ გზის მეტად საჭიროებთ მარხვას და მარხვის შენახვას ამიტომ რა თქმა უნდა ეს აუცილებელი პირობა ზოგადად ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ის რომ დიახ და ამას გვასავლიან წმინდა მამებიც ამას გვასავლიან გვასავლი ჩვენი ეკლესია დიახ რომ გააგრძელებთ მარხვა არის თუნდაც ის ორი ფრთა მარხვა და ლოცვა რომელსაც ადამიანი მიყავს ღმერთამდე და მარხვა არის სტრაფვა უფლისკენ ესა თქმა უნდა თეორიულად ყველამ ვიცით მაგრამ პრაქტიკულად ამის განხორციელება რთულდება ხოლმე იმიტომ რომ ჩვენ ვიცით მარხვა ორგვარია გარეგნული ანუ ადამიანი რომელიც მარხულობს ესე იგი წესებს იცავს გარეგნულად მარხულობს თუ შეიძლება ითქვას მაგრამ ივიწყებს მეორე მხარეს მარხვისაც რაცაც ეწოდება სულიერი მარხვა ანუ ადამიანი შეიძლება დადიოდეს ტაძარში აღსარებას ამბობს ეზიარებოდეს მარხულობდეს გარეგნულად ასრულებდეს წესებს მაგრამ ამ ადამიანისათვის შინაგანი ცხოვრება შინაგანი ქრისტიანობა გულის ქრისტიანობა იყოს გაუცნობიერებელი ჯერ კიდევ და გაუგებარი ასეთი ადამიანი სანამ მიხვდება იმას თუ რა არის გულის ქრისტიანობა რა არის შინაგანი მსახურება უფლისა რას ნიშნავს ღმერთთან ყოფნით გამოწეული სიხარული რას ნიშნავს სურვილი მისი რომ ყოველდღე და ყოველ ჟამს და მუდამ დღე ევედრებოდე უფალს რომ ღმერთო მე შენთან მინდა და მასწავლე როგორ მოვიდე შენთან და მასწავლე შენთან პიროვნული ურთიერთობა მაშინ რა თქმა უნდა ეს ადამიანი ვერ მიხვდება იმას თუ რა არის სულიერი მხარი მარხვისა რომ პირველ რიგში ჩვენ გმართებს ის რომ როდესაც მარხულობთ როდესაც მარხვას ვიცავთ გარეგნულად ამავე დროს არავითარ შემთხვევაში არ უნდა განვიკითხოთ ჩვენი მოყვასი არ უნდა მრისხანებდეთ ეს ორი ვნება დღეს ფაქტობრივად დაკანონებულია მრისხანება და განკითხვა მრისხანება და განკითხვა ყველა-ყველავის განიკითხავს ყველა-ყველას დასცინის ჩვენ ვიცით ჯერ კიდევ წინა მომებისგან რომ სასწაულებსაც რომ ახდენდეს ადამიანი და
چهش ماری تبسم که غدب دس تو مریسخانی ادم مریسخانه بیتگت بسامس مصرف ما اوندا آرنیاریم ساکوره با اولی سرشیه تیره با کردامیسا چه دمیست رو مرا ویترشیم تو خواشی آرشیلی با گان کیت خوادم میانه بیسا مرا ویترشیم تو خواشی آرشیلی با دام میان ما مارخویس جامس آر دائم دبل استاوی داتو ادم میانی مارخولوبس دا تنام بوبس روم میوار تام دبالي دا تنام بوبس ادم میانی روم میوار سخب زوجاتیسی کامورچه اولی سخب ایزگان مگالیت هت. داتو آمیس پیکس بهریشی اولیس. شیلی باهارت سام بوده سام اسپرال گولچی ما این سام اسپیکر اوس ادامیانی. رات که ما اوندا ایش چرکی دو شور ساریسیم. سولیاری مارخویس اگان رات ساریس نام دیلات میم قانه بلی قمیرتان. مارخویس اوس ادامیانی سولی اسرابیس اوپالتان اورتیار تو باست. اوپالتان شیخ ودراس. چون ویتیت. چون گردامی سه ویتیت روم چون وام رابی نبا. وام رابی مانکی ربا گویبتیس. وام رابی رام که خوبه بازین خمرتی سگلی نوال خزه. ازت هیاریس مقالیتات. سخدا سخوا نه ببی سخدا سخوا مانکی ربا ببی. خلاف ریاض چون خیلی گوشلیس. امیدات بیشترم چون خمرتی وی باود. دار رگو چون گواسا ولیانی گوشلیس مسیر بله بی گیورگی. تورمه ازت قات. خلاف زه دبالی سپه خوری تو شلو باید کس. خلاف زه دبالی سپه خور نخوام ندایز خمرتان اورتی اکت باده خمرتان میسلا. ეს ყოფილა ის როდესაც ადამიანი ასე თქვათ შეეცდება იმას რომ ნაყროვანებას და გემოთმოყვარეობას და მუცლის მონობას შეებრძოლოს რამენაირად. ესე იგი იონეს სინელი ასეთ კლასიფიცირებას უკეთებს იმ ყოველივეს რაც მოდის ნაყროვანებისგანაც ჩვენ ზეღან ჩამოთვალით. და როდესაც მაგალითად ადამიანი ფიქრობს იმის შესახებ რომ მე მაგალითად მინდა მე მინდა მე ვარ ჩემი სურვილის მონა ای من ای پیکروس ادامیانی دهصد مولی ادامیانی این مسروم ای اون من میگویم تا میندا بیگو تابی سوپالی تابی سوپالی بیکنه بی ماشین تو راستات میندا این مس کافه کته بخوام دستیم دوست شروع مود خرام ادامیان تا اوس وقت خلو شهره گیندا شهر و پاس و کیگر سی سهی روم شنیم تام سوی میخوته رو میس پیرو نباز کیار اون دایس آرام تو اون دا میس موتسلس اون دا میس تومکس اون دا میس کوچس دامی تو غواصه ولیانس بی نامه بی آماس روم خاله زیاد ویلی پیروی سپه خوری تور میاریسیس خود از میداد ماینس خوب از میداد چه اوزلی آدمی است پیروز سپه خورده ده مارس خوستند از سس سرودی رات مودیس که موت مقاره بیس اگان و ده اسارت پیروزی من نبا روش داره بی تادویی دست مارس خیلی تو شلو باید کوز مارخواشی رو آدمی این تاوسی که ویب سه تو کام سه سرودی ساج مالی سگان تو از من نبا ورد ده مارس خمانیس ولی سودس ورد ده مارس خوب سخوان نبا بسام پیروزی سپه خوریه تو شلو باید کوز سخوا اوبرم زیمی نبا بتن سه ابزولویی اس موتلیس مندو باز که موت مقاره بود اس ასეთი დამგვარი მიტომ ჩვენ ვიცით რომ როცა ადამიანი მარხულობს ამით უფალს ეუბნება რომ უფალო შენ ხარ ჩემი სიცოცხლის ჩემი ბედნიერების წყარო ამიტომაც მე როდესაც მარხულობ და ვიკლებ თქვათ იმ საკვებს რომელიც სიამოვნეს რომელიც მიიღებას უნდაც ხომ მე ამით შენ გეუბნები რომ სინამდვილეში შენ მაცოცხლებელი ჩემი მაცხოვნებელი შენ ხარ მე ცოცხალი ვარ იმით რომ შენ ხარ იმიტომ იყო დრო როდესაც 64-ში მაგალითად ცოცხლობდი იმით რომ შენ იყავი ჩემთან და მარხვის დროს ჩვენ ამით იმ პირველ საწესს უბრუნდებით თითქოს ადამიანებით ამით ჩვენ მოგუნებით უბრალოდ რომ უფალო ვიცი რა მე რომ წვიმარხულო და რომ არ შევჭამო და მოვიკლო და ცოტა მშიერე ვიყო სინამდვილეში შენ მაცოცხლებ მე შენ ხარ შენ მაცოცხლებელი და არ არეხოს ნივთიერი საკვები ძალიან დიდი მადლობა მომო თუ შეიძლება ესეთი რამ რომ ხა მე მაქვს ხოლმე ხა წესა და ძალიან ხშირად ხოლმე ჩემ მეგობრებს ხოლმე ვინც არ არის ესეთი ეკლესიურები უბრალოდ თხო ხოლმე იმას რომ სიტყვაზე იმ ადამიანებს ხა ძალიან ბევრი გიყურებს და აი რაღაცნაირად აქინ აი რაღაც მოუწოდებთ კიდევაც ხოლმე მოძღვართან ერთად რომ აი სიტყვაზე თუ არ შეგიძლია რომ იმარხულო სიტყვაზე არის მომენტი რომ ზოგი ჯარში არის ზოგი სიტყვაზე მოხუცულის რაღაცა მაგრამ აი კონკრეტული რაღაცა თუ შეიძლება ადამიანმა მე მაგალითად მაქვს ხოლმე ესეთი შემთხვევა რომ აი კონკრეტული რაღაცა სიტყვაზე მთელი ჩემი ცხოვრები და რაღაც მიყვარს სიტყვაზე ყველი ან რაღაცა აი ან მანქანა მიყვარს ან რაღაცა მიყვარს და აი მარხვაში ვარ ვეუნები რა რომ სიტყვაზე ღმერთო მე შენს გამო შენ ვინაიდან ჩემთვის ჯვარს ეცვი ამდენი ტკივილი გადაიტანე მე შენს გამო არ შემიძლია მთლიანი მარხვა მაგრამ ახალი მარხველი ვარ და აი მე შენს გამო სიტყვაზე არ გავაბრაზებ ბებოს არ გავაბრაზებ დედას ან არ შევჭამ აი ძალიან მიყვარს სიტყვაზე ფხალი და არ შევჭამ ამ ფხალს თუ ეთვლება მამო აი ამ ადამიანებს ეთვლებათ ეს მარხვაში იმიტომ რომ ძალიან რაღაცა აი დასაწყისისთვის არის ძალიან ლამაზი მამო იმიტომ რომ შეიძლება მთელი მარხვა იმარხულოს ვიღაცა მაგრამ ისეთი გაამწაროს ხო რომ მაგას ჯობია რომ აი რაღაცა შენ ცხოვრებაშივე ეს სიტყვა ზოგი მუშაოს მამაო და იქ საკვები მოაქვს ვერაცდება მაგრამ არის რაღაცა რაც შეიძლება მოიკლოს სიტყვაზე გიყვარს
پوری مگر من با پروخمیر تو ای میشین زگامو ای مس هر شیو چایم تو چیم تو سری سیز گاسا کتر بولیم نبادم ای همیس گامو کده بی ایسه میخوارس مارا ای شیز گامو ای هم چم ساماس تموب ای تو شیلی هم مامو ایسه تی تاتمو ببیم تو رو مد خواه خواه مایی چی مایی تو ساکوی بیرو ای خوز ایمیست کمی ساری خوز تو رو خبی چمی دانه بی اکنه بوده خوم تیلی چخوره با بالاخ چامه خو مگرم آری مومیتی مامو رو ایسی تو خواز راغت ساز تاتموب شنی تو ساکوار سیم تو رو آری خول میسو زوک سولارو چیز مگلت میونه بیارو او می لوبیو تالیان میخواست دا کارتوپیلی دا مرخوا سولار میچیز دا ام دور سیس رو خوره چون تانیس آر آریس چوره دا مرته بول پیری کتایی روچا لوبیو گی خوارس دا لوبیوش چا مرخواشی چیم تویس ایگاری دار خوی با مگلت هد رادز گی خوارس دا ایمس رو ایتانه بی دا گونیا رو مرخولو این تو راگاز پروچیز گاو سی سیت را او براوتم رو مووی دا شنیت خوره باشی دا اونده چا آتارو گری آر آریس دا ای تو شیلی با مامو ایم اصلا دا کافشی روی تو ایتوی تیم تو چون تان ماینز میخواد او تیمی سه تالیان کریستیانو لیری عرست صوری مارخوا قوی بس. اوت خوزه تخرامه تی پروتنتی مارخلو تیسی عرست صورت دا. تو شیلی مامو ای رامش تو شیلی برو چای تو لوس وای می داوت مسیت قاضی میخواست ولوسی بدید کاتا او با مره مارخوا دا عروی کاتا او سیت قاضی دا. ایام نبا سیت قاضی داوت زلوی می تو رو خمر تیزگامو می موید منم. سیت قاضی وام بو پر. اول می تو لی یه نبیس میر سخا چوی واسن دکاوشی بود مادلو. کسی که رات کنم دا چون ویتیت رو ساتری سیتاب زه رو سادم بیانی یک قیب سورتیر تو با سوپالتان اما دامین اسکوله پری شهید زیره با اساس کورت پلو بی تاگتی بس کمیتان ویمارت باشی یکی یاد دکو ولاد چون تاگانس قاس اولیانس میده مامو بیروم گولیت آل مدت مولی اوپالو شیم یک قاله صار دگه گرگه با ارتی چی خس قاله روملیس داله وینو کریست ساخلیت نبیس میر دامین یا چون گذاری ساخره باشی ای شهید زیره با پلیس کند رات کنم دامین یاد اساس کورت پلو بی تاگتی بس تو نازو مونیس مونیشونلو مسخر بله خوز رات کنم دوپالی میگه بسام مسخر بس اما زیچون هیچ چیز ارگوی باره بام. تاوری ازی خود کورت پر دو بیداسی قرار دیگه که تبولی. میتونم تا ساعت خیلی سیاد باشه. رو سه آدمیانس رد کنم دا آرمویت خوب بارم. هر تباشیات اسم آرخوی سیم زیمی ای خود تاویس مخرب زه. تند تا نهندل آدمیانی باز خلا پس میری رد کنم دا شیز لبس. دا مسیرم تو لش آدمیان رو اتنه مارخولوب دست. ماشینی از کی رو سه آرار اسم آرخو. مارخولوب دست سولی ارد خوب. آدمیان قبول تو اسکریستیانی قبول اتنه تاوسی کاو دست کان لغه بیسته گان سیم ول بات مقرر بیسته گان زد می تو بیسته گان زد می تی چامی بیسته گان سمی بیسته گان قایل پریسته گان. اما ایساریست اولی رو مگر تا مارخوشی سه مارخو سه چی مالی تو آن تون دست که مطمئن مقرر بیس نه باشی گذا وارد بیدا نخرو وانه باشی چه وارد بی. آن مگر تا روزها زاوات خر آدمیانی هر شیلی باشی نم خودم ماین سیم مارخوله. از خو مام پرداو نی با. از خو واریس تاون دبلو بی تام پرداو نی با خو خیبلیا. روزها مگر تا دیدا مودیس رام دیدیم مشویلی استعداد گیو نبرم ای مام او مام نتی کرد خبرم میام مارخواشی تا بگید خور هم دیدیم یک آنونی ده اگر تو وی مارخوله وقت خلوت دا وقت سه خلوت خو از خو واریم بردم نیم خو از خو ماری سهدمتی سهدمت او برات کم ودم سهدمت او باز او پالو خلوت وی سویش لیست آشن کی تو از رات کم ود آدمی این سه قسمت سهدم زه ریزگان است تاوشی کاوی سرات میس سولس تینه رو به او باتن میس اسرلات رات کم ود خدا پریشی ات زیبا و تا واری اسی خوز کورس پلو بیت کاغذ های بولیده چون میتیت روم اس بونه پریویا روزا مگر تا دامیان سعی کسول بولی چه همیست اسمیس خو اس هر چه بوله بریم روز سات سهدمت ایت قیبا روزا وزم وی باشی که داری سادامیانی ماشینری سس که بات مقاری بوده ماشینری صد و مگر ما ای تن سر میگی نت روزا آدمیانی شد قیبا سول سه دست خیولی سکن ای راست که تب سام درست خیولی رامت سه بونه بری بود میگه سخ مرتیز کن مگر تات سیامونه بیش اگز نب آدمیان سر مار سیامونه دست جام و چه جام داریم سعی کنیم امید دارم چون میتونیم ترگوری پروسه سب موقع به خود بخو سعی مالیش جام است کین کی میورید کین خدا دست خو مار سیامونه دست همه شیارا پریاره دست رات کمان داد صودی آرا پریاره صود دست آدمیان شیه دست سعی مالیش میگیرد مس سعی آدمیان تقریبا دارد خود دب اما شی صودی راشه ایل باي خوست مگر وقت سعی آدمیان یک گذاشتی سوزم وای باش چهام سوغانگاری شد طول واد ای میره ایت قبلا کمان داد صود آن آدمیانی چهامس چهام سرهم تو فیزیکورات چهام سرهم تو که توالت بیت چهامس خواهد سه دیگر مدت کمتر توالت بیت شه چهام او خوادمیانی مزوبش چهامس مگوبارش چهامس خوالت چهامس خوالت گانی کیت خواست خوالت ایراغت اون دارم مهوبه بده سه خوب سه دست خوب زمیتی خوب خوب زدی دی خوب سه سرعت کم اون دا تلیم زمیم هم تو سخته با میسی سولی رب قوم رو باشی خورت خون چیرد و گام کوی با سوت خاص خون چیرد و گام کوی با هم دوست خورتی که چهامس در چهامس در چهامس مرا سولی سولی را دغشیا سول سه گرت شیا دغدغ تقریاییس رات سوند شیا دست رات سوند تقرو دست در اون دشیا دست که ارگی سول در اون دست تقرو دست سه سال خمیرتان نور تیار دوبا خمیرتی سید باخ تیس بسخ خورده بدال لطفا خو اس کی یه مبدأ به چه می‌برسد سوکه آخر شیا داغار تقریا آسیتیس خیلی شم خدواره آخر شیا سولس کمیتان اول تیار دوادا کمیتام ساکوری بادا لطف بادا لطف زد گما رای مرته با سخیلی صورت آخر شیا داغار شیا بزلیا چه ماست کوده با آسیب داد کنم دای مرته با سولس رومل سات آخر شیا کمیتی دخ کمیتان قفن آخر شیا اور سات نخواره رودگاه خر آدمیانو لطف بازه
და არ გაინტერესებს რას ამბობს მე დავითნე მხვდელი რას გალობენ შეიძლება არ საუბრობ და ეკლესიაში და იყო ასე გატრონული 2 საათ ნახევრის განმავლობაში და საერთოდ არ დაუსვა შენ თავს კითხვა რომ რა ხდება საერთოდ არც გაინტერესებდეს და არ ადევნებდე თქვა ღვთისმსახურება ან გაძლებაზე იყო თუ 2 საათი ვერძლებ იქ სადაც არის უფალი როგორ გაძლებ მარადისობაში 64-ში ეს ხო ყოველ შეუძლებელია ამ დროს ხდება ის რომ სულს აღარში აღარცყურია ღმერთი სიტყვა სული კვდება ან ძალიან ძვირ მდგომარეობაში ან ავადა ამ დროს უკვე ჩვენ გმართებს რა გმართებს რომ ვიგლოვოთ ჩვენი მდგომარეობა ნეტარიღნენ გლოვარიანი გულით ამ გლოვას მოყვება უფლის მადლი შემდეგ მოგცემს იმის უფლებას რომ ღმერთო გამიცოცხლე გამაცოცხლე უფალო გამკურნე უფალო როცა ადამიანი შეურდება უფალს და როდესაც ადამიანის სული ისეთ ძვირ მდგომარეობაში ჩავარდება თუ მოხდა ესე რომ ადამიანი ამ 17 ჯამისაგან, 17 კვებისაგან, 17 სიამონებად მოყარებისაგან შეიძლება დაემსგავსოს ცხოველს. მაგრამ ბოლომდე ცხოველი ადამიანი ვერ გახდება, მეტრო ადამიანს აქვს უკვდავი სული. უფრო უარესი ხდება, ადამიანი ხდება დემონი, მსგავსი დემონისა. ხდება მისი დემონიზება, უფრო უარესი რა თქმა უნდა. და ამ დროს ჩვენ სახარებაში გვაქვს ამის გამოსავალი, რას ამბობს ქრისტე, რომ ეშმაკი და ბოროტი არ გავა ლოცვისა და მარხვის გარეშე. და ამიტომ მოვშილდება ჩვენ რა თქმა უნდა მარხვა რომ ამ ყველაფერს მოვერიოთ და იმ პირველ საწყისამდე მივიდეთ იმ ყველაფერს დასაწყისამდე მივიდეთ საიდანაც დაიწყო ჩვენი უბედურება თითოეული ჩვენთაგანისა და ჩვენი ადამიანობისა საიდან დაიწყო ეს როდესაც ევამ თვალებით ჭამდა ევა იმ ნაყოფს რაც იყო აკრძალული ჯერ კიდევ 64-ში და ამ ყოველებს შემდეგ მოყვა როგორც იოანე თავის ახალებაში გვეუბნება გულისხმა თვალთა გულისხმა ხორცთა და სილაღე ამასოფლისა აი ზუსტად ამ ყველაფრის დასამარცხებლად მადლობა ხმელს რომ ჩვენ მოგვეცამარხვა, ოღონ მარხვა სულიერი, სწორი და მარხვა სწორად დაცული სულიერებაში და სწორად დაცული თუნდაც გარეგნული მარხვაც. რომ ესე იგი ადამიანებმა ჩვენ არაფერ შემთხვევაში არ უნდა გავაკეთოთ ის რომ თუნდაც გარეგნულად ავიღოთ იმაზე მეტი თვითისტის დარება ჩვენ არ შეგვიძლია. ღმერთმა ყველაფერი იცის, ღმერთმა თითოეული ადამიანის სული იცის. ამიტომაც თითოეული ადამიანი შეძლება იცის იმაზე მე ჯვარს არ აკეთებს ისიტარება ჩვენ არ შეგვიძლია როცა ჩვენ უფალი გვეუბნება რომ აიღე შენი ჯვარი და შემომიდე კი მე იქამდე გვეუბნება უარყავე საკუთარი თავი ესეც ხომ საკუთარი თავის უარყოფა როცა ადამიანი ნებაყოფლობით სიამოვნებაზე ამბობს უარს მაგრამ საწყის ეტაპზე რა თქმა უნდა შეიძლება მკითხე გიორგი ყველაფერი დასაშვები რომ უფალი სიყვარულით რა თქმა უნდა ყველაფერს მიიღებს ჩვენ ხა სიყვარული ვახსენდა წერონ ჩვენ საუბრობთ ხო ის ადამიანები რომელსაც არასოდეს ესმის ქრისტიანობის აზრი და არც და თუნდაც მარხვის აზრი და ლოცვის აზრი აპელირებენ ყოველთვის სიყვარული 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 დიახ აი მაინტერესებს ძალიან მომო ამიტომ ძალიან მოკლედ შეიძლება მე ვიცი რომ ჩვენ დრო არ გვაქვს დიდი და დაგისმებით კი ხო სამასთან დაკავშირებით იმიტომ ხო ხშირად ხდება ხოლმე ის მომენტი რომ ადამიანებს ძალიან ატყუებენ დღეს ესეთი რაღაც წამოვიდა ესეთი ის რომ ეს როგორ ატყუებენ რომ ეს სიტუაცია ღმერთი არის სიყვარული და მერე რა შენ აი ამ შემთხვევაში შეგიძლია არ იმარხულო მაგრამ ღმერთი მერე რა აი თან მაგალითად ვიღაცას მოუყვანენ რომ აი ეს მარხულოს მაგრამ ამდენს აშავებს რაღაცა და ამას უხალისებენ იმას მამაო რომ ამან არ იმარხულოს რაღაცა და ატყუებენ ფაქტიურად ღმერთთან ურთიერთობაში ერევიან და ამას რაღაცა ძალიან ცუდ დღეში აგდებენ მამაო რა და აი ეს როგორ უნდა განსაზღვრო მამაო იმიტომ რომ ძალიან ბევრი სპეკულირებს დღეს ამით რა და აქედან გამომდინარე მამაო ადამიანებს აი ღმერთის რიდიკი არ უჩდებათ პირიქით ღმერთს ისე უმეგობრდებიან რომ ღმერთზე ზემოთ შეიძლება თავის მეგობრის სიტყვა ან ვინმე მოძღვრის სიტყვა დააყენოს და იმ მოძღვარმა რომ დაღუპოს მაინც იმისი უფრო ეჯეროს ვიდრე ღვთის კანონის რომელიც სიტყვაზე ისა აი ეს მომენტი არის მამაო და რატო არის იმიტომ ცარიერდება მამაო ტაძრები სამწუხაროდ ჩემ და ძალიან გული წდება მამაო მაგრამ ამ ლიბერალებმა სუ დაცალეს ეს ტაძრები იმიტომ რომ სა ადამიანებს ისე გაუიოლეს რომ უთხეს რომ შენ წადი და 4 წლის მერეც რომ მოხვიდე არ არის ღმერთი შენთვის კარს ყოველთვის გააღებს კი გასაგებია კარს კი გააღებს მაგრამ შენ რა მდგომარეობით მობრუნდები მე როგორ უნდა შეხედო ღმერთს თვალებში ეს ხო ამას ხო არ გიხსნია ხო დაზარალებული დაჩაჩანაგებული და გამომშრალი რო იქნები мама 4 წელი წირვალოცვას რო არ მოისმენ აბა რა იქნება ხო აი ეს მომენტი мама როგორ შეიძლება იმიტომ რომ ყველა შეეუნება აი ბევრის ვიცი რომ ბევრი მოძღავ შე რადგინა ტაძარი შენი ტაძარი შენ გულშია და არ მოხვი რამდენს გაგიგიათ ხო мама აი ესეთი მომენტი აი თუ შეიძლება мама ამასთან დაკავშირებით ძალიან ბევრს ატყუებს мама ეს მე ძალიან სწორია შენი კითხვა და რა თქმა უნდა გეტყობა შენ როცა ამ კითხვას მამ როგორ გტკივა ეს ყველაფერი და ჩვენ უნდა ვტკიოდეს რა თქმა უნდა ეს მდგომარეობა რაც წარმოიშვა ჩვენს გარშემო სამზღვაროდ. აი ეს ადამიანები, რომლებიც შენი გულის ყველა თქმა უნდა არიან
ის ხალხი რომელიცაც ქრისტიანობა არ აინტერესებს უკვე და საცხად ამბობენ რომ იცი რა ჩვენ არა ვართ ქრისტიანები და ჩვენ ვართ თავისუფლების მოყვარეები ზოგადად ჩვენ გვიყვარს სიყვარული და ამიტომაც ასე ვთქვათ ვერ ხედავენ იმას რომ ისინი მემონებიან ამ დროს და ცოდის მონები არიან მაგრამ ამავე მდგომარეობაში არიან ის ადამიანები რომლებიც ქრისტიანებად სახელდებიან საკუთარ თავს და ასე ვთქვათ ქრისტიანობენ ასე ვთქვათ გარეგნულად ხო ისინი მსგავს სიტუაციაში არიან თითქოს და აი ამ წინაპლანზე წამოყავთ გამოყავთ ეს სიყვარული და თითქოს ამის გამო ჩვენ ქრისტიანობა ყველაფერს უნდა შევეგუოთ ყველანაირი გადაცდომას ყველანაირი გადახრას და ყველაფერს უბედურებას რაც არის ჩვენს გარშემო სიყვარულის გამო იმიტომ რომ თავარია სიყვარული იმიტომ რომ ქრისტიანობის წამართველია სიყვარული ამაზე ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ მაგრამ აი ძალიან მინდა რომ აი არ ზეგავთ ბევრი დრო და მოკლედ რომ ვთქვათ ამასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ქრისტიანობაში მთავარი სიყვარულია მაგრამ სიყვარული არის ბოლოსაფეხური სულიერებისა. იონე სინელი, როდესაც თავის სწავლებას გამოყოფს და ჩვენ გვასწავლის, როგორ უნდა ავიღოთ, ნავგრავიაროთ ნაბიჯები და როგორ მივიდეთ ღმერთთან, სულიერების ბოლოსაფეხურია სიყვარული. როცა ადამიანი უკვე იმენად განვითარებულია სულიერებაში, რომ აი უკანასკნელი ნაბიჯი არის სიყვარული. ჩვენ კი შეგვიძლია დღეს ვთქვათ, რომ მე შემიძლია სიყვარული. მაგრამ ეს მარტო თარიელი სიტყვებია. როგორ შეგვიძლია ჩვენ სიყვარული დღეს, როდესაც ჩვენ გვევალება მტრის სიყვარულიც კი და ხანდახან არ შეგვიძლია მაგათად მოყვასი შევიყვაროთ. არ შეგვიძლია ოჯახის წევრ შევიყვაროთ და ხანდახან აი ადამიანად ასატანი ხდება ჩვენთვის ჩვენი ოჯახის წევრებიც კი. ამიტომ სიყვარული არის სულიერების ძალიან შემდეგი ბოლოსაფეხური, რომელსაც ადამიანმა უნდა მიაღწიოს და პირველი რითაც იწყება სახარება, რაც ამბობს იონი ნათლისმცემელი და რასაც რითაც იწყებს გადაგებას იესო ქრისტე არის შეინანეთ რამე თუ მოახლებულარს სასუფეველიცად. გიყვარდეს ერთმანეთიო. როგორ არ ამბობს თავარი სათქმელი ქრისტიანობაში გიყვარდეს ერთმანეთიო, მაგრამ რითი იწყება? შეინანეთ. თუ არ შეინანე მუცელღორობა, გემოთმოყვარეობა, დიდების მოყვარეობა, ამპარტავნება, ეს საზიზღრობა და თუ ამაში ჩვენ ეს მარხვა არ დაგვეხმარა. როგორც საყრდენი არ დავეყდანით ამ მარხვას და თუ არ მოვინენთ როგორ შევძლებთ ჩვენ იმას, რასაც ქვია ჭეშმარიტი სიყვარული. კი ბატონო, სიყვარული მთავრესია, მაგრამ აქამდე უნდა მიხვიდე. მაგრამ ვერ მიხვალ, თუ ჯერ სინანულში არ იქნები. მაგრამ ყველაზე მეტად ამ ადამიანებს პრობლემა აქვს, რომ მათ არ შეუძლიათ სინანულში ყოფნა. მათ არ შეუძლიათ აღსარება თქვან. შეიძლება თქვან აღსარება, მაგრამ ეს არ იქნება. ეს იქნება თამდაბლობით, ამპარტავნებით, მხოლოდ და ისინი ვერასოდეს ვერ დაინახავენ საკუთარ თავში ცოლებს. ამ ადამიანების მდგომარეობა არის ძალიან მძიმე, გიორგი. ამაში მოვიაზრებიან ქრისტიანებიც და მოვიაზრები ჩვენც. მე ჩემ თავს არ გაუმიჯნავ ამ ადამიანებს. მე თუ არ შემიძლია მაგალითად რომ ჩვეულებრივი ადამიანის ტკივილი მტკიოდეს. მე თუ არ შემიძლია მაგალითად ქრისტეს თვალებით ვუყურო იმ ადამიანს, რომელიც მაგალითად დღეს დგას და თვის ბოლო რომ მოვა დენის და გაზ გადასახადი, აკანკალებული ხელით გადაშლის ამ იმას რამდენი მოს გადასახადი, თუ მე იმის ცხოვრებით არ ცხოვრობ და არ მტკივა მისი ცხოვრება, მაშინ რანაირი ქრისტიანი ვარ, ხო? ეს ყველაფერი გამოდის მაშინ ფარისევლობა და უბედურება გამოდის. ასე ხომ ჩემი არც ახსარება შეიძლება და არც ლოცვა შეიძლება. ამიტომ უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი არის რომ შეინანე რომ მოახლებულია ცათა სასუფეველი და რომ შეინარდა მთელი გულით რომ მეტყვი აღსარებას, მაშინ რა თქმა უნდა გზაღიხსნება სიყვარულისკენ. მაგრამ რა უნდა შეინანო? რა თქმა უნდა შეინანო ის, რაც არის ცოდვა და რაც ეწინააღმდეგება ადამიანს, რაც მოცემულია უფლისაგან. აი ჩვენ ძაღლ მომდით უფლისგან ჩვენ გვაქვს მოცემული მაგალითად ის რომ ქსია მოუნდებდეს როცა ვჭამთ. მაგრამ როცა უკვე ზემეთობაში გადადიხარ, როცა ადამიანი 1000 გვარ სიამოვნებისათვის მე იგონებს ნარკომანიას, უბედიას უკვე აღარ არის. ხო სწორი. ეს რა თქმა უნდა შეინანო, ეს რა თქმა უნდა არის ცოდვა. მაგრამ ასეთი ადამიანები, რომლებიც ვერ ამბობენ აღსარებას და ვერასოდეს ვერ ეტყვიან აღსარებას, თუნდაც 100 ჯერ თქვან დღეში აღსარება, ეს არ იქნება აღსარება მათთვის, მაშინ ამ ადამიანებს ვერაფერი ვეღარ განკურნავს. იმიტომ რომ ამ ადამიანებს კურნა და არის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთი. სხვას უკვე აღარ შეუძლია ამ ადამიანებს კურნება, მაგრამ ძიმე მდგომარეობაში არიან ისინი. ამიტომაც ჩვენ აი ამ მარხვაში განსაკუთრებით გმართებს ერთიანობა ჩვენ ძმებს, ქრისტიანებს, რომ ეს ერთიანობის სული მოვიდეს და ჩვენ ერთმანეს დავეხმაროთ და ურთიერთის სიმძიმებით ვირთოთ. ესეთ აღოსული შული ქრისტეს. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ესეთ ლამაზ საუბრისთვის, მამაო, ესეც ველოდი, მამაო. აი როგორ უნდა შეატყოს, მამაო, როცა ეხა ძალიან ბევრი ადამიანი არის, რომელიც მარხულობს ეხლა და ძალიან ხშირად მესმის ხოლმე, რომ აი იგივე ისა რქვია, მარკეტებში და იმას შემოდიან და ისე გაყვირიან, რომ აი
რაღაც მარხვა ის რომელიო სამარხვა რაღაც აი უკვე სხვა მდგომარეობაში ან ელემენტარულ სადღაც სუფრაზე არიან და აუ მარხვაზე რო არის მესამოცე კაცი იმას იგებ აქ თავში რომ ვიღაცა მარხულობს და თევზი იქ უნდა მიიტანო და მამაოს გარო კურთხევა აქვსო თევზი ჭამოს არ რაღაც ესეთი აი ეს მომენტი მამო როგორ უნდა იმას ქა იმიტომ რომ სულ ყოველთვის ხდება ხოლმე ეს და სულ ყველა აპერილებს თავის მარხვები და აი სულ ყველა ამით სპეკულიანტობს რომ აი მარხვა მარხვა და მარხვაზე ვარ და ამ დროს მარხვა ხო რაღაც გომარეობა ისეთი რომ უბრალოდ შენც უნდა იყო და კარგად უნდა იყო წნარად უნდა იყო და უნდა განიცდიდე იმას რომ სიტყვაზე ქრისტე ჯვარს ეცვა და შენთვის და ყველასათვის და შენ შეიძლება შენი მშობლისაც და შენ შვილისაც ვერაფერი ვერ გააკეთო ამას უნდა განიცდიდე ხო აი ეს მომენტი მამაო როგორ უნდა იმას ხა აი შეიგზნოს ადამიანო იმიტომ რომ ჩვენ ხო ფაქტიურად უბრალოდ რაღაცა მოდას აყოლნი ვართ და უბრალოდ ოჯახის წევრებიც მარხულობენ, ჩვენც მარხულობთ და ეს ერთმანეთს რაღაც ვერთობით და ეს გავა ეს ისა კიდე რაღაცა პრაზნიკეს მოვაწყობთ, კიდე დავთვრებით ისე რომ საერთოდ არ გვახსოვს აღდგომა თუ შობის მარხვა და ასე შემდეგ და აი ამ ადამიანებს მაგრამ როგორ უნდა დარეგულირონ ამათ, მაგრამ არც იმას ჩავარდნენ, არც ამაში, რაღაცა ნორმა ჩვენ ხო არ გვაქვს, აი ესეთ სიყვარული ზედმეტი ვიცით, სიძულვილიც ყველაფერი ჩვენ შეთა რაღაც რეგულირება დაკარგა საქართველოს ცხოვრება ადამიანებს. აი ამ შემთხვევაში რა უნდა? მართალი ხარ, მართალი ხარ. მე ახლა გამახსენდა შენ სიტყვებზე მეზვერის და ფარისევლის მომენტი სახარებიდან, როცა ფარისევლის უთ ამას ამბობს, რომ ვიმარხავ ორგზის შაბათსა შინაუფალო, ამით იწყებს თითქოს თავის გამართლებას და აღსარებას. როცა აღსარებას ადამიანებივით საკუთარი კებით იწყებენ და ამთავრებენ. ანუ და სხვისი დაბრალებით კიდე მე არა ის. ანუ ეს არის მათ საზოგადოებისთვის ეს დამახასიათებელია საჯარო ცახლების კურთხევა, ეს ნომინალური ქრისტიანობა, რომ ყველაფერს გარეგნულად ყველა ასრულებს, მაქვს 63 სართულიანი, 4 სართულიანი სახლები და სხვა არ მაწუხებს. ანუ ესეთი მდგომარეობა რა თქმა უნდა არის ძალიან ძალიან ცუდი. ძალიან ძიმე, რა თქმა უნდა ფარისევლობა. რა თქმა უნდა ეს არის ისეთი მდგომარეობა, რომელიდან ჩვენ საცრაფოდ უნდა გამოვიდეთ. იმიტომ რომ სხვანაირად შეუძლებელია ადამიანის ცხონება, შეუძლებელია საერთოდ ზოგადად ქრისტიანობაზე საუბარი. მარხვას, ჭეშმარიტ მარხვას ყოველთვის ახლავს სიხარული. მარხვა და სიხარული განუყოფელია ერთმანეთთან. მარხვა რა თქმა უნდა გულისხმობს უსარგებლო ჩვევების მოკვეთას. ისევე როგორც მარხვა, მაგალითად ჩვენ შეიძლება შევადაროთ წინდაცვეთას, ხო? მაგრამ წინდაცვეთას გულით, გულის წინდაცვეთას. ჩვენ ვიცით პავლე მოციქული წინდაცვეთაში, ახლა როცა საუბრობს ის გულის წინდაცვეთაზე საუბრობს პირველ რიგში. ასევე მარხვის დროს, როცა ადამიანი მარხულობს ის გულის წინდაცვეთას უნდა იქმოდეს, უიმ უსარგებლო ნებებს უნდა იშორებდეს თავიდან, რაც მას აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ადამიანის გულიდან გამოდიან გულის სიტყვანი ფრუშებისანი და ბილწებისანი და სხვა ამგვარი, ხო? მაგრამ გიორგი, ვართ ამ დღეში, მოცემულობა ასეთია, რეალობა ასეთია. ჩვენს გარშემო არიან ან უკიდურესად, ასე ვთქვათ, ხიბლში მყოფი ადამიანები, თუ შეიძლება ითქვას, ყოველგვარი ზედმეტობით, ახსავსენი, ან ესეთი ნომინალური მყვირალა გარეგნული ქრისტიანები და ერთი გამოსავალია ეს გიორგი ამ შემთხვევაში სანამ ჩვენ ერთმანეთს არ მოუძებნით სანამ ჩვენ ერთმანეთს თვალებში არ ჩავხედავთ აი ისევე როგორც მაგალითად აი მე მახსენდება მაგალითად ბიბლიიდან ესეთი მომენტი როდესაც ცოდვილი სურვილით გაერთიანებული სოდომელები მიუარნენ ლოტს სახში რომ მოგვეცით შენი სტუმრები რომ ჩვენ ავასრულოთ უნდა ჩვენი ცოდვილი სურვილი შევიცნოთ ისინი იმდენად ძლიერი იყო მათი ცოდვილის სურვილის დაკმაყოფილება, დაკმაყოფილების სურვილი, რომ ისინი მიუხედავად იმისა, რომ ღმერთმა დააბრმავა ისინი, ხელის ცეცებით მაინც განაგზნობდნენ ერთმანეთს, ხელები ჩასჭიდეს და მაინც განაგზნობდნენ, ასე ვთქვათ, ამ ცოდვილის სურვილის შესრულებისკენ მიიტყოდნენ, მაინც და მიისწრაფოდნენ. გესმის რამდენად ერთიანი იყვნენ ისინი ამ ცოდვის აღსრულებაში. და თუ მათ ჰქონდათ ასეთი ერთიანობა ცოდვისკენ მიდიოდნენ ასე ხელების ცეცებით. მაგრამ მაინც უნდათ რომ ეს გაეკეთებინათ, აი ჩვენ ამაც საწინააღმდეგოდ ამ სიმნელეში ჩვენ ერთმანეთი უნდა ვიპოვოთ ხელის ცეცებით, ოღონდ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აღვასრულოთ მადლი ღვთისა და აღვასრულოთ რჩეული ქრისტესი. მაგრამ ამისათვის ჩვენ რაც არ უნდა სულიერად დაბრუნებული ვიყოთ, მაინც ამ ხელების ცეცებით ერთმანეთ უნდა ვიპოვოთ, ერთმანეთს უნდა თვალებში ჩავხედოთ. სხვა ჩვენ არავინ არ გვყავს ერთმანეთის გარდა. ჩვენ გვყავს ქრისტე. რა თქმა უნდა, რომელიც არის ჩვენი ხსნელი და სასოება წარმართა და თითოეულ ჩვენთაგანისა სიბნელეში მყოფის აღმომყვანებელი, მაგრამ მასთან რა თქმა უნდა მივიდეთ ერთიანი სულით და ერთიანი სულის კვეთებით და უნდა ვითხოვოთ უგლისაგან, რომ ეს შეგვაძლებინოს მარხვაში, რომ ერთმანეთის აღარ გვეშინოდეს. ერთმანეთს თვალებში ჩავხედოთ ბოლოს და ბოლოს იმ ქართველებმა და არაქართველებმა, რომელსაც ჩვენ ქრისტე გვაერთიანებს. ჩვენზე ძლიერი და უძლებელი არავინ არ იქნება ამ ქვეყნად.
იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უფლისგან მოცემული რომ ვერასოდეს ვერ დაანგრევს ფოროტება ეკლესიას. დიახ, ძალიან დიდი მადლობა. მამო, თუ შეიძლება ხო მარხოში ძალიან ბევრი განსაცდელები აწყდება ხოლმე ადამიანს. ანუ ეს იმას ნიშნავს რომ სიტყვაზე კარგად მარხულობ, ცუდად მარხულობ თუ როგორ უნდა მიიღოს საერთოდ ეს პრობლემები, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე აღმოჩნდება თან რაც უფრო კარგი მარხველია, რაც უფრო შემდგარია, ხო მით უფრო ბევრი პრობლემები, აგერ არ მინდა გავიხსენო ხა ეს მთლიანად ჩვენი ერის ცოდვის ბრალი ალბათ რომ ესე მიუში ჩვენი თავი აგერ სამებას ცეცხლი წაიკიდა იქ ათასი უბედურება ხდება აგერ ადამიან რამდენი ადამიანი ბავში თავს იკლავს რამდენი იქიდან რა ვიცი واردება და რა ყველაფერი პირველ რიგში ჩვენი ბრალი არის იმიტომ რომ ალბათ ის ადამიან იმ ადამიანებს და იმ ყველაფერს ყურადღება ვერ მივაქცეთ რაც ღმერთმა მოგვაბარა და მაგიტომაც ვისჯებით რა თქმა უნდა მაგრამ ამ შემთხვევაში მამა როგორ უნდა აიღოს თავისთავად როგორ უნდა იტვირთოს ადამიანმა ეს ყველაფერი ან თავისთავად დააბრუნოს იმიტომ ჩვენ გვემაც ისეთი ვიცით რომ შეიძლება ის რო ვინმე შეიგრძნოს რომ მისი ბრალია შეიძლება მერე იმან მოიკლას თავი და როგორ უნდა დავარეგულიროთ ეს და როგორ მივიღოთ ეს ყველაფერი იმიტომ კინეულია რაღა ხა მარხვა დაიწყო ესეთი რაღაცები დაგვემართა იქ ჩვენთვის ყველაზე ლამას და რაღაცა სანაკებოს აგერ ცეცხლი იყო და თვალწი გვეწვებოდა ისაც მთელი ჩვენი ცხოვრებაა ხო ამ ხელა სამება სიტყვაზე აი ეს მამაო როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა რაღაცა ხო არის რაღაცა რომელიც არის ერის ცოდვის ბრალი რომ აი რაღაცა ხდება ხო აი ან პირადად ადამიანებმა როგორ უნდა მიიღონ რა თქმა უნდა გიორგი არსებობს ასეთი მიდგომა და დამოკიდებულება მარხვისადმი რომ აი მარხვაში ბრძოლები ასე ვთქვათ სულიერი ბრძოლა მძაფრდება ხო და ადამიანები ესე იგი ამის შემხედვარე ხანდახან ასეთ გონარებაში واردებიან რომ იცი რა ეს თავის თავად ძლიერდება რაღაც ბრძოლები და მე არაფერ შუაში არავარ და შეიძლება დააბრალო ეშმაკს და სინამდვილეში ყველაფერი ჩვენი ბრალია უნდა დავაწყოთ აქედან ის განსასწრებელი და ეს ბრძოლა თუ რაც არის ყველაფერი რაც ღვთის დაშვებით მოდის ჩვენზე რა თქმა უნდა მოდის ღვთის დაშვები და ღვთის ნების გარეშე აფერი არ ხდება მაგრამ მოდის ჩვენს განსაკურნებლად მაგრამ ის ყველაფერი ის პრობლემები რაციც ვართ მთელი საზოგადოება რა თქმა უნდა არის მხოლოდ ამ მხოლოდ ჩვენი ბრალი ახლა ადამიანს შეიძლება იყოს კარგი მარხველი, კარგი მლოცველი და იმას მეტი განსასწრებელი მიეცეს უფლისგან. რა თქმა უნდა, არის ასეთი შემთხვევებიც, მაგრამ ისეთი შემთხვევებიც არის, როდესაც ადამიანს ეგონოს, რომ იცი რა, მე ახლა კარგად რომ მარხულობ და ამიტომ მომეცა ეს განსასწრებელი, ეს ყველა ამ ყველაფერმა ადამიანი მიიყვანოს ხიბლისკენ. ამას რა თქმა უნდა ადამიანი თვითონ არ უნდა განსაზღვრავდეს იმ მომენტში, მას უნდა ყავდეს სულიერი მოძღვარი და მასთან ურთიერთობით და ღმერთთან ურთიერთობით და სინერგიით, რა თქმა უნდა, ისინი სწორ გზაზე წავლენ და როცა ჩახჭიდებს თავის მოძღვარს, არ გადაიდრიკება არც მარჯვნივ და არც მარცხნივ და სწორად გააგებინებს თავის სულიერი მოძღვარი იმას, რომ აი ამ შემთხვევაში კონკრეტულად პიროვნულად შენ რა გიმართება და რატომ გიმართება, მაგრამ ზოგადად თუ არის ჩვენს განშემოამდენი განსასწრებელი, თუ არის ამდენი უბედურება, ეს ავიღოთ უნდა ადამიანის პიროვნულ ერთი ადამიანის ცხოვრებაში. აი ჩვენ ვიცით იესო ქრისტეს მარცხნივ ყოფი ავაზაკის მდგომარეობა და მარჯვნივ გაგრული ავაზაკის მდგომარეობა. ორივე არიან განსასწრებელში, ორივე არიან უმძიმეს მდგომარეობაში. დღეს გასაგებია ჩვენ ძიმე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ ახლა ყოველ შემთხვევაში ჯვარზე არა ვართ გაგრული და რამდენიმე წუთი არ მოველით ხომ სიკვდილს. აი რასაკეთებდა მაგალითად ერთი და რასაკეთებდა მეორე. ერთი ეუბნებოდა რომ ქრისტეს რომ მე აღარ შემიძლია ამ ბრძოლების თუ შეიძლება თქვას აი რომ გადმოვიდანო და სხვა შენ კითხოს ამ მიმართებაში ამ განსაცდელები სატანა აღარ შემიძლია უფალო და შენ მომეში და მეხმარე ერთი ამომიყვან ჩამოდი მაგ ჯვარიდან და მიშველი მეც მიშველი მე აღარ შემიძლია ხოლო მეორე ეუბნებოდა უფალს რომ უფალო იცი რა მე ვარ ცუდად ძალიან ცუდად საშინელი განსაცდელია რა თქმა უნდა მისთავზე რომ კვდება ჯვარზე ადამიანი ხომ ქრისტესთან ერთად მაგრამ ყველაფერი ჩემი ბრალი მე დავიმსახურე ეს უფალო. და რაფერს არ გთხოვ გარდა იმისა, რომ გამიხსენო როცა მოხვალ. აი, როცა შენ მოხვალ, მაშინ გამიხსენ. მეტი არაფერი არ მინდა, მაგრამ შენთან მინდა როცა. ვიქნები მათა შენთან მინდა. და როცა კი არ კეკლოცობს ეს ადამიანი. არამედ მართლა ფიქროს, რომ ყველაფერი ჩემი ბრალია. ყველაფერი მართლა ჩემი ბრალია უფალო, იმწუთას მოდის შვება. და იმწუთას მოდის უფლის სიტყვები დღესვე შენთან ერთად იქნები. უფალთან ყოფნა უკვე 3-ში ყოფნა. და ამიტომაც ჩვენს ჩვენ საზოგადოებასაც რომ გადავიტანოთ ეს ყველაფერი, სანამ ჩვენ თვითონ საკუთარ თავს არ დავაბრალებთ ყველაფერს. ოღონდ მართლა, ისე არა რომ მაგალითად ახსარებაში ვამოვდეთ ამას და სალეთვოლეთ ღვთის უყურებდეთ როგორ შეიძლება მოვახდინე ხო მაგარი ლოცველი და მონანული პიროვნება ვარო, ესეთი კი არა. აი მართლა გულით, მთელი არსებით რომ ინანიებს ადამიანი ამას, ძალიან მალე მოვა, ასე ვთქვათ, აღდგომა და ამაღლება, ძალიან მალე. უფალს იმწამს მე მოულბობს კურს ასეთ მდგომარეობა და მთელ ერზე რა თქმა უნდა დაეშვება უფლის მადლი და უფლის ხალობა. ამის უამრავი მაგალითი გქონია ჩვენ ჩვენს ისტორიაში.
ძალიან დიდი მადლობა, მამა, რა ვიცი, რა კითხოთ ის აღარ ვიცი, იმდენად ლამაზად და იმდენად ყველაფერი კარგად ახსენეთ, მამა. ვისაც მამა ეს სიტყვაზე არა აქვს საშუალება, ვისაც არ დაუწყია მარხვა, აი შეუძლია რომ ეხა სიტყვაზე ამ საუბრის შემდეგ რომ გააგრძელოს რაღაცა და ვიან არასდროს არ არის და ყველაფერს მთელი გულით და მთელი სულით გაკეთებულს ღმერთი ყოველთვის შეიწირავს. თუნდაც აი მთელ მარხვაში რომ ერთი დღე იმარხულოს, ხო სიტყვაზე შეიძლება ესეც შეიწიროს სიტყვამარეობაში იყოს, ხო? თქო, თავი არის სინანული და გულწრფელობა და სიყვარული. დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამა. კიდე რას ურჩევდით ადამიანებს? აი რამე ის თუ არის, აი იარაღი რამე დამცავი თუ არის ისეთი, რომ აი რომ მიხვდე რომ მარხვაში სიტყვაზე არ უნდა იფრინო, არ უნდა რაღაცა, იმიტომ რომ არიან ძალიან ბევრი რაღაც პირველ კვირას ისინი კაცრად დაიცავენ, კაცრის სახით რაღაცა. იცით, ერმა ისედაც მოიწყინა, ადამიანებმა მოიწყინა და მე მაგალითად მომხრევა ხოლმე და სულ მოძღვრებს ვეუნები ხოლმე იმას, რომ მოძღვრებს არა, უბრალოდ ადამიანებსაც რა მოძღვრებს ჩემი სათქმელი რა შეთ, მაგრამ აიც როგორ მომეჩს ვეუნები ხოლმე, რომ მეთქი რაღაცა ჟამი არის ისეთი და წლებია ისეთი, რომ და დრო არის ისეთი, ადამიანი აქეთ მეთქი ადიდეთ, რომ ადიდებ ჭყალებს, ხო იცი ხა 50 წელს კაც ხა რო შეაქებ, ხო რო რაღა გააფუჭებს ხა 50 წელი, რომ თუ გასაფუჭებელი იყო აქამდე გაფუჭდებოდა, ხო ხა იმ მდგომარეობაში ხო არ არის, რომ იმიტომ რომ ყველა მამო მაინც აჯერებს ერთმანეთს, აი შენ აგავი ხა, შენ ცოდვილი ხა და ისედაც მამო ადამიანებს ამდენი პრობლემა აქვს, ხო და რაღა თვითგვემაში არიან, აი ნაგავი ვარ, ცოდვილი ვარ, ღმერთმა შექმნა თავის მსგავსად იმ მსგავსებას მაინც ცენ პატივი, ხო სიტყვაზე და ყველა მაგალი დაძაბულია მამო, ისე დაღრემილი სახეები დადის, რა გჭირს, აუ მოიცა რა მძიმე მარხვაზე ვარ და ისეთ სახე აქვს გეგონება, არ ვიცი ისა კვლელობაზე როზიან ხოლმე ხალხი ეგეთ სახე დამნაშავე სახეები დადიან და არა ღმერთი ხო არ არის ის ღმერთი პირიქით, ღმერთთან თუ ხარ მარხვაზე ხარ ისეთზე, ხო გაუღიმე ხარს რაღაცა და ის აი ეს მომენტი მამა, როგორ შეიძლება მამა რომ თვითონვე შეიძლება მამა, იმიტომ ჩვენთან ხო აი ეს იციან ხოლმე, აი ესე დაბღერილები და მაცადე დაუჯდომეს კითხვები ისე გამოგხედავს, რომ აღარც მაგის დაუჯდომელი გინდა, აღარაფერი აღარ გინდა, ან რაღაც აი ესე რაღაცებს იზამენ ხოლმე ტაზარში ისე, ანუ რაღაცნაირ დიახ მაკითხვაზე შეიძლება რა თქმა უნდა მათესახარებიდან გაგცეთ პასუხი, გიო ბატონო გიორგი, აი უფალი ესე ქრისტე რას ამბობს ჩვენ კარგად ვიცით და რაჟამს იმარხვიდე, ნუ იყოფით ვითარცა იგი ორგუნდი მწუხარე, რამე თუ განირყუნიან პირნი მათნი, ანუ შენახსენე დაღურემილი დადიანო. რაითა ეჩვენენ კაცთან მარხველად, ამინ გეტყვი თქვენ მიუღებიე სასყიდელი მათი. ხოლო შენ რაჟამს იმარხვიდე, იცხე თავსა შენსა, დაივანე პირი, რაითა არა ეჩვენო კაცთან მარხველად, არამედ მამასა შენსა დაფარულად და მამამა შენმა, რომელი ხედავს დაფარულსა, მოგაგო შენ ცხადად. რა თქმა უნდა, ეს არის პრობლემა ადამიანის, როცა ასე მარხულობს. რაც უგულ შენ თქვი. მაგრამ ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვევალება მუდმივად ადამიანების განკითხვა, ადამიანების განსჯა, ადამიანების გამსჯელი, თუნდაც ეკლესიაში არის უფალი მხოლოდ და მხოლოდ. შენ რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ გევალება, რომ ადამიანი მიყვანო სინანულამდე, ადამიანი გაახარო და ბედნიერი ამყოფო. და შემოუძახო და გაუცინო და გაუღიმო და ჩაეხუტო, იმიტომ რომ თუ ადამიანი ბედნიერი არ არის, თუ ადამიანი გახარებული არ არის, ის ქრისტიანი როგორ იქნება? ქრისტიანობის მთავარი დამადასტურებელი ის არის, რომ შენ კი ხარ ცოდვილი, მაგრამ შენ ყავს ქრისტე, რომელსაც უყვარხარ ყველაზე მეტად. რომ აღარ არსებობს ჩვენთვის საწინდარი, რომ იყო დაღვრემილი და იყო მწუხარებაში. იმიტომ რომ უეჭველი გამოხსნის სიხარული ჩვენ ყველას გვერთიანებს, რომ ქრისტეა ჩვენთან. ამიტომაც ჩვენ გვევალება კიდეს, თუ ქრისტიანები გვქვია, თუ მართლმადიდებლები გვქვია, ვიყოთ ბედნიერები და ვიყოთ გახარებულები ყოველთვის. და ყოველწამს ამ ბედნიერების ქრისტეს არსებობით და ყოფნით გამოწეული ბედნიერების განცდა არ უნდა შეურდებას, რა თქმა უნდა, არავის, არც მარხვაში და არც უკიდურესი გაჭირების ჯამს. ეგ არის ყველაზე მთავარი, ეს განაცხოვები და ქართველკაც ყოველთვის სხვათაშორის სხვათაგან, რომ ქართველკაც შეეძლო ეს ჭირში, ასე ვთქვათ, განტკიცება და ხენა და მღერა და იუმორი თუნდაც და ყველაფერი, თვითონ თავად იუმორსაც კი წმინდა მამები უდიდეს ყვაწლა და უდეს ნიჭათვლიან ადამიანებისას და ასე რომ ჩვენ ეს არასარ გვეშლებოდა, მაგრამ ჩვენში ეს პოტენციალი რა თქმა უნდა არის და რა თქმა უნდა მე დარწმუნებული ვარ ამაში და ყველა ქართველი ვისაც ჩვენი სამშობლო უყვარს და ყველა არაქართველი ვისაც ჩვენი ქვეყანა უყვარს და ვისაც ქრისტე უყვარს და ქრისტიანობა, რა თქმა უნდა, დიდი სიხარულით არიან გაერთიანებული. ჩვენ ყველანი მოველით ქრისტეს აღდგომით გამოწეული უდიდეს სიყვარულს და ეს სიხარული რა თქმა უნდა არასდროს არ ტოვებს ადამიანს, რა თქმა უნდა, არც მარხვაში. ძალიან დიდი მადლობა. თუმცა მამა, აი ადრე ქრისტიანები ხო წაკითხული მაქვს რაღაც ერთმანეთსო ცნობდნენ, როცა იღიმებოდნენ, კარგად იყვნენ, ხო ქრისტიანი ხარ ეკითხებოდნენ. ხო დღეს მამა მართლა ქრისტიანებს რაღაცნაირად ეხა თუ არის ეგ ნამდვილი ქრისტიანობა მაინც ეხა ცოტა ისეთია. იცი რა რითი ცნობ ხოლმე დაძაბული სახეები დადიან და ძალიან უჩონი ისეთი ნასწავლის სახეები და თვითონ ძალიან ბძენები და იქ რაღაცა
იოსებ ათონელის წიგნი უჭირავთ და ძალიან ჭკუაზე არ არის ხოლმე და ისეთი სერიოზული ბავშვები მოყავთ ხოლმე ძალიან ისე და გადაიწერე мама პირჯვარი და რამე და ცოტა იმაში ყავ იმაში არიან რა აი თუ შეიძლება мамо აი ეს ამდენად არის მიღებული იმიტომ რომ იმენად მე თვითონაც ვიძაბები ხოლმე ვერ ურთიერთობ ეგეთ ხახთან რა სუ გაურბივარ ხოლმე რა ისე ძალიან ისე წვერზე რო ხეს ჩამოისმევენ და ხოიც დაი ბძნული სახეები რო აქვთ რა და აი თუ შეიძლება мамо აი მასთან დაკავში რამდენად უნდა შეგატყოს სხვა ადამიანმა ამით, იმიტომ დაძაბულები ისეთები დადიან, რომ შეიძლება რაღაცა ისე რომ უთხრა რაღაცა აი მართმედებლობა უკაცრავად, რა არის შეიძლება შემოგარდყას, რომ შენ რას კითხულობ, როგო არ გცხენია რაღაც. ხომ ხო ანუ სხვა ადამიანს აბკოლებს ეს ყველაფერი და თუ შეიძლება მომო აი ამასთან დაკავშირებით, როგორ უნდა მოიქცეს საერთოდ აი ქალაქს ხე რომ გავიაროთ, მაგით 10 კაციდან ვინ მარხულობს, ეგრევე შეატყობს სახეზე. ამდოს პირიქით ეს უნდა რაღაცა უნდა დამალო და რაღაცა ისეთი უნდა იმარხულო ღირსეულად რა. რა თქმა უნდა, როგორც გვიწევან გიორგი, რომ ამა ჩვენი ზეცათა ხედავს დაფარულში და მოგაგებს შენ ცხადად. ამას არ უნდა არანაირი აჟიტირება და გარეგნული ქცევები. ან ბუდიშვით მამო, სახეზე მამო, ისე დაძაბულები არიან, რომ თითქოს ეს იყოს მარხვა და პირიქით ხომ და გიხაროდეს ხალის გამძიმებულები. არა, არა, თქმა უნდა ეს არ არის სწორი. ჩვენ ვიცი, არ უნდა გეტყობოდეს, რა თქმა უნდა, გარეგნულად ეს მსახურება. ეს დაფარულში უნდა ხდებოდეს ყველაფერი, თუ გინდა რომ სწორი მარხვა იყოს. ახლა ჩვენს გარშემო უამრავი სიტუაცია მრავალნაირია. მაგალითად, ჩვენ მაგალითად მინახავს ეკლესიაში, მაგალითად ხალხი, რომელიც საუბრობს ღვთისმსახურების ჟამს და ის საერთოდ არის განგრილებული მასაც მარხვა არ წუხებს და არაფერი არ აწუხებს და აი არ რაღაცნაირად მდგომარეობაშია რომელიც არ შეეფერება ნამდვილად ქრისტიანს. მაგრამ არის მეორე უკიდურესობა, როგორც შენ თქვი, როცა ადამიანები რაც რაღაცნაირად მანერულ ქრისტიანობას ირჩევენ და აი გარეგნულად აი საოცარად კეთილმსახურნი ჩანან თითქოს და ეს ყველაფერი არ თითქოს აი ესეთი ქცევები რაღაც დაპროგრამებული თუ შეიძლება ითქვას და დაყენებული ხმა, დაყენებული ქცევები რაღაცა. ჩვენ ყოველთვის ვინ ახალს რას ვიტყვით, რომ ჭეშმარიტება არის უბრალოებაში. ხო, ჩვენ ვიცით აი რა არის, ჩვენ ვართ უფლის ყველაზე უფლისქმნილებები. უფლისქმნილება არის უზადო, უფლისქმნილება არის საოცრად კარგი, ხო? ჩვენ ვართ, როგორ შეიძლება უფალმა რამე შექმნას, ვთქვათ, ცუდი. ახლა მას იმედი გეუბნები, რომ ჩვენ ხო არის ასეთი გამოთქმა, რომ როდესაც ხედავ ხელოვნების ნიმუშს, რომელიც არის მართლაც საოცარი, რომ უყურებ ამას, ხო, ამის ხანდახან გიჩდება ამის თქმის, ვთქვათ, უფლება თითქოს, რომ ამას ხომ ეს დავხატავდიო. და სინამდვილეში ეს არის ყველაზე ძლიერი და ყველაზე საოცარი, რომ საოცარი უბრალოება იმ ყველაფერში. საოცარი უბრალო თვალები გიყურებენ იქიდან, ხო? ამას მასთან უბრალოებაშია სიდიადე. რა თქმა უნდა, ქრისტეა ჩვენი მაგალითი, ხო, უბრალოების. ქრისტე იმდენად უბრალო ადამია, იმდენად იყო უბრალო ღმერთი და ღმერთკაცი. მე ვამბობ ისე კაცური ადამიანური ბუნებით, რა თქმა უნდა, ხო? რომ სანამ თქვა იგუდა არ მივიდა მასთან არეამბორა, ვერც კი არჩევდნენ მას, ასე თქვა დანარჩენი მოციქულებისაგან. ხო, არაფერთ არ გამოჩეოდა, არა გალეგუნლად არც. ჩასაცმელი დარც არაფერით ხომ საოცრად უბრალოებაში იყო ის, როდესაც აი მამასთან ერთად სანამ გამოჩდებოდა და სანამ ქადაგებას დაიწყებდა თურგლობით ირჩენდა თავს შეულებრივად, ხო? ის როგორი უბრალოებით, როგორი სიყვარულით ჩვენ გვახსოვს ეს მომენტი, თუნდაც სახარებიდან, რომ აი თვითონ თავად უფალი როგორი სიყვარულით და როგორი უბრალოებით უხარია თავად მაცხოვარს, რომ მაგალითად მის მოციქულებს რაიმე აჭამოს. აი ჩვენ ვიცით ეს მომენტი, როდესაც ის თვითონ უწავს, თვითონ დაახვედრებს შემწვარ თევს, მოციქულებს. აი ამაში შეხედა უბრალოება. რა თქმა უნდა, ეს მთავარი არის ის, რომ შენ იყო ქრისტიანი, შენ იყო უბრალო, შენ იყო თავმდაბალი, მაგრამ შენი გულიდან მოდიოდეს ცეცხლი და ამ ცეცხლით ათფობდე ყველას. ცხონდე შენ და შენს გარშემო მრავალი ცხონდა, მაგრამ შენ მას ვერ უნდა ამჩნევდე. სხვები უნდა ამჩნევდნენ ამ ცეცხლ შენში. რა თქმა უნდა, შენი თავი ყველაზე უკან უნდა დახიო და ყველაზე უდარესი უნდა გეჩვენოს, მაგრამ ამ თავმდაბლობით არ უნდა გაამაყდე, რა თქმა უნდა, არ უნდა გაამპარდე და დაყენებულად არ უნდა ილოცო. ამით შენ ყველაფერს დაღუპავ. და როდესაც ადამიანი იტყვი იმას, რომ მე არა ვარ ხიფლში, რა თქმა უნდა, და მე თავმდაბალი ვარ, ძალიან ძიმე მდგომარეობაში ხარ, ესე იგი. ამას ამბობს მიდამები, რომ ჩვენ ყველანი ხიფლში ვართ, მაგრამ იმის ხსოვნა, რომ ხიფლში ხარ, არის საუკეთესო თავდაცვის საშუალება თუნდაც ხიფლისაგან. ეს მაინც რომ გახსოვდეს, რომ ხიფლში ხარ, ეს მაინც კარგია. და რა თქმა უნდა, ახლა მაგას არ უნდა, რა თქმა უნდა, ახლა დიდი სიბნის მეტყველება, რომ უბრალოებაში, გულწრფელობაში იმდენად დიდი სიყვარული გამოდის ამ გულწრფელობიდან, სიყვარული, და რომ ამას უფრო მეტი ადამიანი მოუნადირებია, უფრო მეტ ადამიანს მოინადირებ, მოისათხევლებ, ვიდრე მაგალითად ისეთი მდგომარეობით აი ილია ჭავჭავაძე რომ ამბობს თავის ნაწარმოებში, რომ შენ ხარ მყინვარო, ცივი ხარ და მე შენ ვერ აკვდები და შენ მე ვერ ჩამოვძდები, რა თქმა უნდა, იმას ეს სიცივე და იმას ეს დიდებულება, ხო? ანუ
ساخمه ایمشی اروم شیل با آدمیانی چون از کارشی میورتی پروblem آدرس چون از آزادگاهی باشی چون از اون داوطلب تماس است او باری روم این سیا آدمیانه بی کاتگوری آرسه بوس روم لپیت کاری گنولاد واسه تو کات خاله پس اصول لپن ساخ لپ ساخت خوبه بین رام دن جرمه ارگم وقت کار موقت دبیان اکثری باس سیاری باس لوت باس آماس آره پرستی دبی ترگاه کته بنام ولی قطعا پخی گذاه است تام خریب آره گاره گنولات خدا پرسه کته بنامش اگر گاره گنولات هریانه گوشی نبود است کریستیانه خدا پری موت است رگی بولی آدیس کی آره میشم شویل مرا اکثره بونه چه بود ادیس کی زبیلاتی دیس این مدت کی میتی تبیب زگات سمس این میتونم آره موارد است رقت سمس ساعت سام سایر تو رقت سمس رگی دان از خدا پری مگرام اما دامیانه ماریسیان سوستات را از کولیس کریستیانو با تارا کریستیانو با مودیس کولی دان شینگانی کریستیانو بیزگان شور ساریه مگر دامادامیانه بس کی دچوبیه ایسه دامیانه بی ایس کریستیانه بی روم لبیس مگر تا کاره گنولاد وریت سه بنام خلا پرس مگرام شینگانی کریستیانو با اوس افت این دنات رام دنات دات کنده مگر تا مزوریس روم لیت سام افتاد چیخ سیت کام دگولشی دامو دام مپاتیه او پلو دای مزخرف سیاره وارو میشن سه تود کلا پرگودام بکمار تودا اغلب خیلی تو آمیزه ات سات خو اس ما اینکه اوس همیشه اگز نیبرم خارت سو دوریده گاو بدوره بول ایس رات کام دچوبیم دخ این بولم رقت سه من رول کریستیانو بس آماده رات کام چون اون گاوی خسینوت چون این سامشی بود توی نت سای اتنوپسیکولوژیا کارتولی کاتیسا ای رگوری هر از گیوگ تالین سای اینترسو رو چون اون گاوی خود چون سیستوری است توی اون کارتولی کاتیسی رگوری اپونه بید خو سعی میخواشی لباسش میدمون استوری گسبی مرا آخر از تیله تند استونه زد تو اتراتی استوری آبیتی نسخه کارتولوسی تالیان بیاری بتوان دعوت چون مگه بولی سهارا کوبتوله بیرون ولی مگه دونالد سات شیشورد بودن سه تیبتوله بیس مگه با مگر ما سه تو اتر ای چون ایسی مامو بیست مگه بازاریان گوشیش رو مالیست روشی میذلپ. آنو مدمی وارد سولیره بیشتر دونه زد کما. دید کس چیز کرد ولگات. مگرام ساماگیرو چه از دیار تصام شیگات از ویدوسی خواهد پیرو میذیره کریسته چواری تو پوری آوتسیل باد چواری دیم تاوسی گاتسیل از کریسته استاوس کریسته سویست استاوس. میذارم چون کریستیانو با گولی دان مودیس. خوام چون یه تنو پسیکولوژی هم ازی از قبل کولیس کریستیانو باشه. آرسته بودن ایرون نبی بیرون لبیت مگر تات پیچوارت تایی تایی چرند شوبل زده شیم دک آسیتیم صدی کیار داری آسیتیم ماتی کریستیانو باخو. آرسته بودن مگر تات دیشته کریستیانو بارم لبیت سرخ داشکاره بولی کریستیانو باس خود سری مرتضی ده بولی یاره بی. روند سای داشکاره بولت لوت سلوبی نکولا پی داشکاره بولی ات هت کمون دیس مات زی از قبل. مگرام چون شیز لب آرگ وقتی سهی تو گمره با سولیره باشی آرگ وقت است قاتیم دونزه ارت دونزه بر وینا چون نبتم سولیره باس. مگرام دادوی بات قاتیس مومنتی را ومدیس داوود گاتون داد. ایماسیه تاس موتام اس. خو روم لب مند شیز لب تیند خس کیارا ایماسیه تاسی موتام بیدن. داووش باد شیز لب سالیم بر آدمیان است قات. تیر باز بر دست رو تیند خسان شیز لب قات. ایرق تخصصه بودی دیگری ار کنده قات میاد کامی مگر اسم مومدی خود داد. دادگام مومدی کریسته تو جوار داووس لب دایی چی آدمیان گولی دان مودیس اس. اس ابرالویی خو اس لطایی صد وپس کارنی استیدا. اس خودشی خو کمرتان شیز لب گاری گونه تو ایرق کتاب دام ولا پرس. مگرام اس نیست نوسی ماست ما دامیان در اوتاری صد وش صد میت گمره باشی دخیل داشت اگه اوتار صد وش خواهد یوسف شانسی روم است دامیان میوده سوپالتن مهینانی از تلی گورس پر بوده و پالی ماست میخواد ابتدا گورس اوت زغب شویلز مگر امروز شویل با مانی رول کریستیان است روم لبست گونیات رو مگیاریان او پالتن تایی پوی سوپال ایم امروز شویل پت خم اس رات کمود دالیان صدی میدارم با پی ماست اگلیسیاشون دایی قصی چومه اگلیسیاشون دایی قصیت کنار اون دایی قصوت اسری گیرد کمود دام از اون دایی خوشبین ولیکشی اسی چون میده اسرگی سیخوارولیت کام تو پاری. تاویسیت مامو میخوای چی را کاری صورت مامو رو آدمیانه بی روم لبیت خماو رو به نیمیز گامو آرخ ماو رو برو موتواری گامو و داشتیل با تان صدات مایکتیس. تا ایس آدمیانه خ توت گهخرد ما اینچ پوت ها راگه تا خو جوبی آرداد که سایر تو گاهویده خو ایس مومیتی مامو رو گرای موتواری ماست تو گرد با ما پتی تو اولیت صوتی داشت دام. مگی تو موضوعار ما صورت داد تاره کولی روز است خدا پری تو شلوای اوریست غیر او راه خرخیت خرخیسات تو میگی ماست اوت مامو ایم شم تخواشی رات کنم داره ویت شم تخواشی از شلوای میشته با روند سه دسته است توی سخوره با یکی قصر رایم خم اوری داره رایم از تو کات چوچ کولی داره رایم اما زه اوری از ایرسه بود روند ای قصر سرولی سیم شویده سرولی سیت کنده مگر ام رات کنم اون دست اون دای قصر تاره کولی رپولی ای خوشه لی برو آدمیان سه تخو تخو تا تخونه سه دم و تخونه شور سه سه در عرض رات که ما اونجا کانس خوبه با رو سه دمیانی خدا است اگر زنوبس روم شیرو مسرای میست خوب دم مسجد عرس میس مگر ام شیرو تخو ام مسجد شن گانیت دیا مسجد تلی گولی دم تلی سیخوار ولید شن ام مسجد سول سامو اقلب گول سامو اقلب دا دهان خب رو گانیت دیا مسجد دمیان رو مساله عرش ایز لب رات که ما اونجا دمیانی شم دک مسی تختیس نپرس کلی و دختری نپرس کلی از آوتسیل با دکوی با داوتسیل با سامو با تختیس نباسه ძალიან დიდი მადლობა. ანუ სინდისი გააღვიძონ მაინც იმ ადამიანში. ხო და უფრო სინდისის გააჩუმებს მე მათ. ხო და სიყვარულით.
დიახ, ძალიან დიდი მადლობა, მამაო, სამწუხაროდ ჩვენ და დრო ისე გაგვექცა, კიდე მინდოდა თქვენთან საუბარი, თუ გვეწოვით, კიდე დიდ მადლობას მოგახსენებთ. ჩემს სტუმარი გახლდათ დეკანოზი დავით თავაძე, მამაო, უღრმესი მადლობა და სადსახურობთ ახლა? აი ხალხი ხშირად მირეკავს ხოლმე, თუ შეიძლება რომ? ზემო ფონიჭალის ხოლთა წმინდა ტაძარში, სადაც არის. დიახ, ზემო ფონიჭალი. ამა იონეს კეპლაზიერა წინამძღვარის ტაძრის. დიახ, უღრმესი მადლობა, მამაო, მოგზანებისათვის. მე გემშვიდობთ იქ და სამშაბათ საღამოს ხრისნახევარში დაგიბრუნდებით და გავი ბედნიერებად ხა ვისაც დღე ჯერ არ დაგიწყიათ მაგრამ ხო რამენაირად მაინც შეძელი თუ აი რაღაცა რაც გიყვარს თითო რაღაცა მაინც მოიკელი და ესეც ჩაგეთქვით ღვთის წინაშე აუცილებლად რაღაცა მარხვაში და რაღაცა ჯერ ესე დაიწყეთ კარგად ზანდებოდეთ ბოდიში ხთ მამო ესე რომ უცბად მორჩადრო მაგრამ აუცილებლად მოგიწოთ კიდე დიდი მადლობა დიახ, უღრმესი მადლობა. სამშაბათს აღმოს ხრისნახევარში დაგვიმოდოთ. ეს გადაცემა კი ხვალდილით 7:00-ის ნახევრისათვის გავა ისევ განმეორებით. მე გახდით გიორგი დარასელია.